მოგესალმებით, მივესალმე მიმაყურებელს, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ძალიან ნიშანდობლივი იყო საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის განცხადებები და რეაქცია კეთილს ინიციირების შემოწმების მექანიზმთან დაკავშირებით. რამდენიმე აქცენტის გაკეთება შეიძლება? პირველი, მან თქვა, რომ ისინი ბევრჯერ არიან შემოწმებული საქართველოში მოსამართლეები მუდმივად ექვემდებარებიან კეთილს ინიციირებაზე შემოწმებას. ამიტომ ახლა საჭიროება არ დგას ასეთი, რაც არის ფაქტობრივი უზუსტობა, ეს არის ზედაპირული საუბარი, მარტივად რომ ვთქვათ, არასოდეს არც ერთ ეტაპზე, მიუხედავად იმისა, რომ პროცედურებს ჰქვია ჩვენ ქვეყანაში კეთილს ინიციირების შემოწმების პროცედურა, ის რასაც მოიაზრებს ვეტინგის სისტემა, მაგალითად დაუსაბუთებელი ქონების შემოწმება, კორუფციაზე შემოწმება, ასეთი შემოწმებები არასოდეს არ განხორციელებულა საქართველოში და არც რაიმე, როდესაც არსებობდა ეჭვები კორუფციასთან დაკავშირებით მოსამართლებთან მიმართებაში, არასოდეს ეს არ ყოფილა რეაგირებული შესაბამისი უწყებების მხრიდან. თქვენ ვერ დაასახელებთ ვერც ერთ შემთხვევას, როდესაც პროკურატურამ ან მაგალითად თავის დროზე საჯარო სამსახურის ბიურომ, რომელიც ქონებრივ დეკლარაციებს ამოწმებდა, ან ნებისმიერება სხვა უწყებამ, ჩვენ დავინახეთ, რომ საპარლამენტო საგამოძიებო კომისია ვერ შეიქმნა საკითხთან დაკავშირებით. არც ერთი უწყება არ რეაგირებს საქართველოში კორუფციის ნიშნებზე და განსაკუთრებით, როდესაც ეს ეხება ისეთი მაღალი დონის კორუფციას, როგორიც არის მოსამართლის პოზიციაზე ასეთი ეჭვების არსებობა. ჩვენ დავინახეთ, რომ სტრატეგიულმა პარტნიორმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაასანქცირა 4 მოსამართლე, 3 მოქმედი და 1 ყოფილი მოსამართლე ნიშნულოვანი კორუფციის ეჭვებთან დაკავშირებით. ესეც არ ყოფილა რეაგირებული. შესაბამისად, ვინაიდან არ ხდება არავითარი რეაგირება, ერთი მხრივ, მეორე მხრივ, ვინაიდან შემოწმების, კეთილს ინიციირების შემოწმების მექანიზმი საერთოდ არ მუშაობს საქართველოში, ამიტომ არის სწორედ საჭირო საგანგებო მექანიზმი, როგორიც არის ამ შემთხვევაში ეს ექსტრაორდინალური ვეტინგის სისტემა, იმისთვის, რომ ერთხელ და საბოლოოდ სასამართლო სისტემიდან წავიდნენ ის ადამიანები, რომლებიც მართლაც რეალურად არიან ჩართული რაიმე კორუფციულ მოქმედებებში. ალბათ ნეკა, აი ამ არგუმენტების მიღმა, რომლებიც ჩვენ მოვისმინეთ აი ამ აუდიო ჩანაწერიდან, რომელსაც ნეტგაზეთი ავრცელებს, რატომ არის რეალურად ასეთი წინააღმდეგობა ამ ეგრეთ წოდებული კლანის მხრიდან? რა შიში არსებობს სისტემაში? ერთადერთი, რაც აქ შეიძლება, ვის შეიძლება რაიმე საწინააღმდეგო ქონდეს იმასთან, რომ მისი თუნდაც ქონება, თუნდაც კომპეტენცია, ნებისმიერი რამ შემოწმდეს, თუ კი მას არ აქვს შიში და მოლოდინი, რომ ის ვერ გაივლის ასეთ შემოწმებას, ხო? ამიტომ სხვა არგუმენტი უბრალოდ... აი თადუმაძემ თქვა, რომ დარწმუნებული ვარ, ვერ გავივლიო. იცით რა არის, ბევრ ქვეყნებში ყოფილა ესეთი მაგალითები, როდესაც შემოწმებამდე ტოვებენ თანამდებობებს. ჩვენი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის განცხადებაც ამას გავს, რომ არ აქვს იმედი, რომ გაივლის შემოწმებას და წინასწარ აცხადებს, რომ დატოვებს თანამდებობას იქამდე, ვიდრე, ანუ ერთგვარად სახელის და რეპუტაციის შენარჩუნების მცდელობას გავს ეს. მოსამართლე, ისევე როგორც ნებისმიერი საჯარო თანამდებობის პირი, არის ანგარიშვალდებული ჩვენი საზოგადოების წინაშე და ისინი უნდა ექვემდებარებოდნენ იმ შემოწმებას, რაც სჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ დავრწმუნდეთ, საზოგადოების წევრები დავრწმუნდეთ, რომ ამ მოსამართლეებს, რომლებსაც გადაწყვეტილებები გამოაქვთ ჩვენი საქართველოს, ქართველი ხალხის სახელით, რომ ისინი ნამდვილად კეთილს ინიციირებდნენ და კორუფციისგან თავისუფალ ვითარებაში მუშაობენ და მოქმედებენ. სხვათაშორის, რაც შეეხება კორუფციის გამოძიებას, არავითარი არგუმენტი არ არსებობს. როდესაც დადგება საკითხი, რომ ვინმეს მიმართ ეჭვი და კითხვის ნიშანი, რომ ის შეიძლება იყოს ჩართული რაიმე კორუფციულ მოქმედებებში. საქართველოს კანონმდებლობა ითვალისწინებს, რომ ნებისმიერი შეტყობინება დანაშაულის ნიშნების შესახებ ექვემდებარება გამოძიებას. ამაზე სავალდებულო წესით უნდა დაიწყოს გამოძიება. ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც
მიუხედავად იმისა, რომ სისხლის სამართლის კანონმდებლობა ამას პირდაპირ ითვალისწინებს, არავითარი გამოძიება არ იწყება. პირიქით, ზეპირ საუბრებს ვისმენთ მუდმივად, რომ არა, ჩვენ კეთილ სიდისიერები ვართ, უნდა გამოიძიოთ თუ არ უნდა გამოვიდეთ. რა თქმა უნდა, კანონი გვეუბნება პირდაპირ, უნდა იყოს გამოძიება. ქაბატონო ეკა, აი მოსამართლე და გავლენიან ჯგუფს ამ სისტემის წინააღმდეგ ბრძოლაში ეხმარება ხელისუფლებაც, ხომ? არაერთი დეზინფორმაცია გავრცელა, მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, რომ თითქოს უცხოელებმა უნდა დაგვინიშნონ აქ მოსამართლეები. აი რატომ არის ხელისუფლება ასეთი დაინტერესებული, მოტივირებული, რომ არ არსებობდეს ქვეყანაში ასეთი სისტემა? ხო, ხელისუფლება ხელს რომ უწყობს იმ ვითარებას, რომ არ იყოს გამოძიებული და კორუფციის შესახებ ეჭვები არ იყოს პასუხგაცემული. ეს ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ნათელი იყო, ზუსტად ისევე ეწინააღმდეგებიან კეთილსინისიერების შემოწმებას პოლიტიკური თანამდებობის პირები, როგორც თავად მოსამართლეები. მაგრამ ეს ამბავი ჩვენთვის ცხადი და ნათელი გაცილებით უფრო ადრეც იყო. კანონმდებლობა, როგორც არის მოწესრიგებული საქართველოს კანონმდებლობა სასამართლოებთან დაკავშირებით და მოსამართლის დამოუკიდებლობის გარანტიები, ეს კანონმდებლობა პირდაპირ პასუხობს იმ მდგომარეობას, ხელს უწყობს იმას, რომ სასამართლო სისტემაში შექმნილი, ჩამოყალიბებული არის ვიწრო, გავლენიანი მოსამართლეთა ჯგუფი და ისინი გავლენას ახდენენ სასამართლოს მართავენ იმგვარად, რომ ინდივიდუალური მოსამართლეები დამოუკიდებლად ვერ მიიღებენ გადაწყვეტილებას ყოველ შემთხვევაში ისეთ საქმეებზე, სადაც პოლიტიკურ ხელისუფლებას შეიძლება ჰქონდეს დაინტერესება. როცა ჩვენ ვსაუბრობთ პოლიტიკური ხელისუფლების დაინტერესებაზე და პოლიტიკურ საქმეებზე, აქ არ იგულისხმება მხოლოდ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების, პოლიტიკოსების წინააღმდეგ წარმართული საქმეები, რომელიც ბევრი გვინახავს ხოლო წლების განმავლობაში, არამედ აქ ჩვეულებრივი ადამიანების საქმეებიც იგულისხმება. გავიხსენოთ მეტროს მემანქანების გაფიცვის საქმე. ძალიან ბევრი ადამიანს შეეხო ეს მდგომარეობა, როდესაც სასამართლომ სხვათა შორის სრულიად სამართლებრივად გაუმართლებლად მეტროს მემანქანეებს შეუზღუდა გაფიცვის უფლება. ჩვენ შევისწავლეთ ეს საქმე და სამართლებრივად სასამართლოს არგუმენტაცია ერთი მხრიდან, როგორც საქართველოს კანონმდებლობა, ისე საერთაშორისო სტანდარტები და უფლებრივი ნაწილი არაძლევდა სასამართლოს ასეთი გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობას, მას ამ შემთხვევაში უნდა მიეცა მეტროს მემანქანეებისთვის გაფიცვის სათანადო შესაძლებლობა. ის, რომ მეტროს მემანქანეებს არ მიეცათ ასეთი შესაძლებლობა, ამან გავლენა იქონია იმაზე, თუ როგორ წარიმართებოდა შემდეგ მათ მოთხოვნებთან დაკავშირებით მოლაპარაკება მათ დამსაქმებელთან. ხო, ანუ არ არის მხოლოდ პოლიტიკური საქმე, არ ნიშნავს მხოლოდ ყველა მოქალაქე გრძნობს და ეხება ეს პროცესი. სასამართლო დამოუკიდებლობას გაცილებით უფრო ფართო შედეგები აქვს, ახლა რომ არ ვისაუბროთ იმაზე, რამდენად შემოდის ქვეყანაში უცხოური ინვესტიციები და რა გავლენა აქვს ამაზე სასამართლოს დამოუკიდებლობას და გაჭიანურებულ სასამართლო დაავებს და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერ ამას აქვს გავლენა უშუალოდ ხალხზე და ჩვენ კეთილდღეობაზე. ერთი აუცილებლად მინდა აღვნიშნო უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის დღევანდელი განცხადება. ცოტა არ იყოს, მე ვფიქრობ, რომ იურისტები ასე არ საუბრობენ, როცა ის ამბობს, რომ ჩემი რეპუტაცია ნუთუმე ისე ვიცხოვრე, რომ არ არის დამსჯერებელი, რომ მე ვარ კეთილსინდისიერი. კოლეგების კეთილსინდისიერებასაც არის დარწმუნებული და ამბობს, რომ აი როგორც იცხოვრეს, ხო ვიცითო, ეს რაღაც კრიტერიუმია წარსული. ხო, ახლა ესეთი რაღაცა წარმოვიდგინოთ. მე რომ წავიდე სასამართლოში და ვთქვა, რომ ვიღაცას აქვს ჩემი ვალი, თუ არ მივიტან სათანადო დოკუმენტი, მტკიცებულებებს, მოწმეებს არ მივიყვან და ასე შემდეგ, დამიჯერებს სასამართლო? ეს იქნება ჩემთვის რეპუტაციის შემლახველი? არა, იურისტები ასე არ საუბრობენ. თუ იურისტს ეუბნები, რომ მან რაღაც უნდა დაასაბუთოს, მან უნდა მოიყვანოს ამაზე მტკიცებულებები. და ეს არ არის არც შეურაცხმყოფელი, არც რეპუტაციის შემლახველი, ეს არის სამართლებრივი პროცესი სამართლებრივ სახელმწიფოში. ამიტომ ეს არ არის იურისტის საუბარი, როდესაც ვიღაც მეუბნება, რომ იცი რა, ჩემ რეპუტაციას თვალდახაჭული უნდა ენდო და მე დავიმსახურე. ეს არა, მტკიცებულებები არის საჭირო და ეს არის ჩვეულებრივი ვითარება, როდესაც ადამიანებმა ჩვენი სიმართლე უნდა ვამტკიცოთ მტკიცებულებებს. ეს არის ცივილური ფორმა და ამ მოსამართლეებს რომ გუსმენ ამ ნაწილს, ვინც ასე საუბრობს, ცოტა არ იყოს მიკვირს კიდევაც. ეს არ არის, საერთოდ არ არის იურისტების საუბარი.
ეს არის უბრალოდ საზოგადოების მიმართ ანგარიშის ჩაბარება არსურთ, არ უნდათ რომ იყვნენ საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებული, რაც მათ ევალებათ. მე რა რომ მოსამართლე არავინ წარმოიდგინოს რომ მოსამართლე იმდენად ხელშეუხებელია რომ არ შეიძლება მას კითხვა დავუსვათ ან შევამოწმოთ ხომ არ არის ჩართული რაიმე უკანონო მოქმედებებში ხო ამიტომ აბსოლუტურად არ არის გასაზიარებელი არც ერთი ეს არგუმენტი კანონი მოითხოვს თუ არსებობს ეჭვი რომ არ ჩადენილია დანაშაული უნდა მოხდეს ამის გამოძიება ერთადერთი პასუხი ამაზე არის გამოძიების დაწყება. სავალდებულოა გამოძიების დაწყება. ეს არ ხდება და ეს რომ არ ხდება უკვე ძალიან ბევრი წელია, სწორედ ამიტომ გვაქვს მოცემული რეკომენდაცია რომ შეიქმნას ვეტინგის საგანგებო სისტემა, რომელიც უკვე თითოეულ აი ამ მაღალი თანამდებობის მქონე მოსამართლეებს შეამოწმებს კეთილსინისიერებას. კეთილ. და ბოლოს მინდა გკითხოთ, ევროკავშირმა ცოტა ხნის წინ განცხადებაც გაავრცელა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ მართლმსაჯულების რეფორმა არის ფუნდამენტური, რომ ამ პროცესის ნაწილი არის ეს მოსამართლეთა კეთილსინისიერების შემოწმების მექანიზმის შემოღებაც. პარალელურად ხელისუფლება საკითხს აცხადებს დახურულად. აი რა გავლენა ექნება მოცნების ამ პოზიციას ქვეყნის ევროინტეგრაციაზე? კეთილსინისიერების შემოწმება არის ერთი ნაწილი, მეორე ნაწილი არის დიდი სასამართლო რეფორმა, ყოვლის მომცველი სასამართლო რეფორმა, რომელიც მოიცავს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გადახედვას, ასე ვთქვათ, მისი შემადგენლობის, მის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესების, მოკლედ ძირეულ რეფორმაზე აქვს საუბარი. მხოლოდ კეთილსინისიერების შემოწმებაზე არ არის საუბარი. ამიტომ ასეთ ვითარებაში ვართ, რომ სასამართლოს მიმართულებით მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების განმავლობაში მუდმივად მიმდინარეობს რეფორმები, ხო და ოფიციალურად 4 ტალღა არის გატარებული. ჩვენ ვართ საწყის მდგომარეობაში პრაქტიკულად. არაფერი არ შეცვლილა შედეგობრივად, იმიტომ რომ არც ერთი ეს ტალღა არ იყო მიმართული რეალურად სასამართლოს დამოუკიდებლობის და ანგარიშვალდებულების გაზრდაზე. ამიტომ ამოცანა არის ძალიან დიდი და ყოვლისმომცველი. ჩვენ გვჭირდება როგორც თითოეული მოსამართლის კეთილსინისიერების შემოწმება, ისე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ძირეული რეფორმა და ეს იმხელა რეფორმა არის. ეს არ არის ნაკლებ მნიშვნელოვანი საკითხი ან მცირე საკითხი. ეს იმხელა მნიშვნელობის საკითხია, რომ ძალიან სერიოზულად შეაფერხებს ეს საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს. მოლოდინი ვერ გვექნება ჩვენ. შეიძლება მხოლოდ არ ვიცი რაიმე სასწაულოდოთ და სასწაულის მოლოდინში ვერ ვიქნებით. ჩვენ გვაქვს შესასრულებელი ძალიან სერიოზული ამოცანები სასამართლო რეფორმის მიმართულებით და თუ ამას ვერ მოახერხებთ, უბრალოდ ვერ გვექნება მოლოდინი ობიექტურად, რომ ჩვენ დავეწევით მოლდოვას და უკრაინას ამ პროცესში და გაფართოების აი ამ ევროკავშირის გაფართოების აი ამ ჩარჩოში მოუყვებით, რაც დღეს არის ძალიან აქტუალური და ხვალდაზეგ რა იქნება კიდევ პოლიტიკურ ზონზე გლობალურად ძალიან არაპროგნოზირებადია და ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორედ მოლდოვას და უკრაინასთან ერთად ვიყოთ ამ პროცესში.